საღამო მშვიდობისა, მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერშია. მე ჟურნალისტი ნინო ჭღარკავა გახლავართ და ჩვენ ერთად ვიქნებით 1 საათის განმავლობაში. მე შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერს 2388 და ჩვენი Skype-ია ობიექტივი და ასევე გვაქვს ჩვენ მეორე Skype ობიექტივი 2, სადაც შეგიძლიათ დაგვემატოთ და შემოხვიდეთ ხმით და გამოსახულებით ჩვენთან ერთად დასვათ კითხვა და ვისაუბროთ ერთად. მე სანამ ჩემი გადაცემის სტუმრებს გაგაცნობდეთ და ჩვენ თემებს შევეხებოდეთ, მათთან ერთად მე მინდა ყველა ჩვენს კოლეგას გადაუხადო დიდი მადლობა ტელევიზიის თუ გაზეთის ჟურნალისტებს, რომლებმაც გამოხატეს სოლიდარობა იმის გამო, რომ ობიექტივი 2 დღის განმავლობაში გათიშული იყო მეტრული სიხშირიდან. ალბათ მთელმა საქართველომ გაიგო, რომ დავალიანება იყო ტელეცენტრის, რომელიც ჰქონდა სტერეოპლუს, რომლის სიხშირეზეც ობიექტივი მაუწყებლობდა და ეს დავალიანება მიმდინარე 2 თვისში ადგენდა 11000 ლარს და სწორედ ამის გამო მოხდა ობიექტივის გათიშვა მეტრული სიხშირიდან. ჩვენ ხელგვიან ღამით გამოგვეხმაურა თითქმის ყველა პოლიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა მინდა მე ჩემი სახელითაც და ირმა ინაშვილის სახელით გადაუხადო უმრავლესობის დეპუტატებს, ბატონ ოთარ ჩრდილელს, ბატონ ზვიად კვაჭანტირაძეს, ასევე პრეზიდენტობის კანდიდატს გიორგი თარგამაძეს, ასევე გადაუხადო დიდი მადლობა კოკა ყანდიაშვილს, რომელიც უცებ სწრაფად გამოეხმაურა ჩვენს პრობლემებს და გამოხტყვა თანადგომა და ჩვენს გვერდით დგომა და ჩვენ რა თქმა უნდა ამას ყოველთვის ვაფასებთ და დაგვიფასებია, როდესაც მადლიერებას ჩვენ მადლიერები ვართ ყოველთვის, როდესაც ადამიანები გამოხატავენ სიყვარულს და თანადგომას ჩვენს მიმართ. დღეს მინდა გითხრათ, რომ ბატონ ირმა ინაშვილი შეხვდა ტელეცენტრის დირექტორს ბატონ გიორგი დეკანოსიძეს და შედგა ის საუბარი, რომ არჩევნებამდე 5 დღით ადრე არ უნდა გათიშულიყო ობიექტივის მაუწყებლობა არც ერთ სიხშირეზე და ბატონმა გიორგიმ რა თქმა უნდა გაითვალისწინა იმ უამრავი ადამიანის მოსახლეობის, ასევე ადამიანების, ჟურნალისტების თხოვნა და ობიექტივის მაუწყებლობა ჩაირთო და დიდი მადლობა ამისთვის ბატონ გიორგი დეკანოსიძეს. დღეს ჩვენ უკვე მეტრული სიხშირითაც მაუწყებლობთ და ასევე პირველ რიგში ყველაზე დიდი მადლობა თქვენ, ჩვენო მაყურებლებო, ადამიანებო, რომლებიც წერილებიც, რომლებიც წერდით სოციალურ ქსელში, რეკავდით ობიექტივის პირდაპირ ეთერში და ძალიან წუხდით იმ გამო, რომ 2 დღე გათიშულიყო ობიექტივის მაუწყებლობა. მე ეხლა კი ჩემს გადაცემის სტუმრებს გაგაცნობთ. მე პირველად მყავს ამ საარჩევნო კამპანიის დროს პრეზიდენტობის კანდიდატები გადაცემაში სტუმრად. თქვენ იცით, რომ მე რატომღაც ვირიდებდი თუ ვიცილებდი ამ თემას, საუბრობდი ყოველთვის პოლიტიკაზე, მაგრამ პრეზიდენტობის კანდიდატებს არ ვეპატიჟებოდი ჩემს გადაცემაში. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები გახლავან ბატონი გიორგი ლილუაშვილი და ბატონი მამუკა მელიქიშვილი. მოგესალმებით ბატონო მამუკა და ბატონო გიორგი. თქვენს გნებავდათ, რომ სოლიდარობა გამოგეხატათ და მე ვსაუბრობდი და მე დაგითმობთ ამისთვის თავიდან 2 წუთს. ჩვენ სოლიდარობის გამოცხადება კი არ გვინდა, რომ ჩვენ გვინდოდა გვერდში დგომა მედია კავშირი ობიექტივისთვის, იმიტომ რომ ყველაფერი აქ შუქდება ძალიან კარგად. რაც კი რამის გადმოცემა შეიძლება, მოდის ყველაფერი ჩანაწერის გარეშე პირდაპირ ეთერში და ჩვენ ვიღებთ იმ ინფორმაციას, რომელსაც გადმოცემენ პირდაპირ. ამიტომ ეს სრული მონტაჟის გარეშე გადაცემა ჩვენ ყოველთვის გვაწყობდა და მაგიტომ ყოველთვის გქონდეთ ჩვენი იმედი, რომ ვიქნებით თქვენს გვერდით. დიდი მადლობა ბატონო მამუკა, ბატონო გიორგი, თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ობიექტივის სტუმარი. არაერთხელ ყოფილ ვარ, მე მინდა რომ ხარდაჭერას გამოუცხადო და გავაპროტესტო ის საქციელი, რაც მოხდა წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც აქტიური პოლიტიკური იმაში შედის აქტიურ ფაზაში და ამ პერიოდში ტელევიზიას, რომელიც პირდაპირ ეთერში გადის, ურთავენ მაუწყებლობის საშუალებას. ეს არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა და არა მარტო ობიექტივის ტელევიზიას, არამედ სხვა ტელევიზიებსაც არ უნდა შეუქმნან მსგავსი პრობლემები და მით უმეტეს ობიექტივის ტელევიზია, რომელიც ობიექტურად აშუქებს მიმდინარე პროცესებს და ალბათ კი არა თქვენს საპროტესტო განაცხადს ჩვენ შემოუერთდებით და ერთად გავაპროტესტებთ იმ საქციელს და შემდგომში ყველანაირი თანადგომა იქნება არა მარტო ობიექტივის, არამედ ყველა ტელევიზიების, რომლებიც გააშუქებენ სათანადოდ
ჭეშმარიტებას. მადლობა ბატონო გიორგი. მოდით ახლა შევეხოთ რა თქმა უნდა თქვენ შესახებ თქვენ კამპანიას, თქვენ თემას, თქვენ ორივე ხართ პრეზიდენტობის კანდიდატები. ახლა მე რომ გითხრათ რომ ახლა ნამდვილად გუწრფელად მაინტერესებს პირველი კითხვა დავსვა. თქვენ გუწრფელად გჯერავთ რომ თქვენ გახდებით რომელიმე პრეზიდენტი? ბატონო მამუკა. გულწრფელობაზე თუ ჩამოვარდა თქვენ გულწრფელად დაგვისვით ეს კითხვა ქალბატონო ნინო? ნამდვილად გუწრფელად დაგისვით? ყველა ადამიანს ჯერა თავის წინასაარჩევნოდ, ხომ? დავიწყოთ აქედან. პირველ რიგში. შემდეგ გავაგრძელოთ ის, ჩვენ გვინდა მე, ვინც წარმადგინა, ეს იყო საინიციატივო ჯგუფი, მათ ჯეროდათ რომ ჩვენი გამოსვლა, ჩვენი არჩევნებით დავანახებთ ხალხს რა არის სიმართლე და რა არის სიცრუე. პირველ რიგში დავიწყოთ აქედან. და დანარჩენი კიდე ამომრჩეველმა თვითონ ამოირჩიოს ვინ ვისი ღირსია. ბატონო მამუკა, მოდით ახლა მე ცოტა ვიკამათოთ ამ თემაზე და თქვენ კავკასიის პირდაპირ ეთერში ბრძანეთ ერთი საოცარი ფრაზა, რატომ უნდა მოგცეთ ამომრჩეველმა ხმა უკითხა თქვენ ჩემმა კოლეგამ ალიკო ლილუაშვილმა და ისა უკაცრავად ელისაშვილმა ბატონი გიორგი ლილუაშვილი კანდიდატი ვაპატიებს და თქვენ ბრძანეთ რომ მე ჩემი სამშობლო ისე მიყვარსო, ისე ძალიან მიყვარს რომ ესე არავის არ უყვარსო. მაშინ მეც მინდა გითხრათ რომ მე ჩემი სამშობლო ისე ძალიან მიყვარს, ისე ძალიან მიყვარს რომ არ ამგონია ჩემზე ძალიან რომელიმე თქვენთაგას გიყვარდეთ, მაგრამ მე არ ვარ პრეზიდენტობის კანდიდატი. ეგ თქვენი პრობლემაა, ქალბატონო. ესე იგი, მე უნდა მეყარა კენჭი. მე მიყვარს და მაგიტომ ვიყარე კენჭი, რომ ჩემი სამშობლოს გვერდით დავდგე. ჩემი სამშობლოს რაც უჭირს, მაქსიმალურად გამოვასწორო იქ ყველა პრობლემა, რაც კი პრობლემა არის, აღმოფრქვა. და მაგიტომ ეს ვიღაცამ გაიგო იმ ხრით, რომ მე მიყვარს და მაგიტომ დავაყენე და აუცილებელი იყო ბატონო მამუკა. დიდი ბოდიში თქვა ბატონო ნინო. და მე იმიტომ თქვი ეს, რომ მე რომ მიყვარს სამშობლო. მაგიტომ მინდა გავაკეთო ყველაფერი მისთვის. ეს ახსნა განმარტება, მე მგონი მაგას არ ჭირდებოდა და მე არ სხვა რამის კითხვა მინდა თქვა, რა თქმა უნდა, სიყვარული სამშობლოსი იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად ვისაც სამშობლო უყვარს, ყველა პრეზიდენტობის კანდიდატი გახდეს, ან კენჭი და ან სურვილი კონდეს, რომ პრეზიდენტი გახდეს. ცოტა უცნაური ლოგიკა ხომ არ არის. ხო და ამის გამო შეიძლება თუმცა საქართველოში თქვენი კითხვა მართალია, მაგრამ თქვენ თუ გინახიათ ბევრი ეგეთი, რომ ვისაც სამშობლო უყვარს. არა, რა თქმა უნდა, პატრიოტები ჭირს, მაგრამ მე არ ვთვლი რომ ეხლა აქ სადაც მე გესაუბრებით ობიექტივის სტუდიიდან, ყველა ჩემი კოლეგა აბსოლუტურად პატრიოტები ვართ და არანაკლები საქმე გვიკეთებია ჩვენი ქვეყნისთვის, მე დარწმუნებული ვარ რომ რაღაცა გვეთქვა, მაგრამ ასე მგონია რომ რა ვიცი, პრეზიდენტი ცოტა სხვანაირად მესახი. გიკეთებიათ. თქვენ აპირებთ რომ მე ვაკეთებდი და ეხლა მინდა რომ გავაკეთო იმდენი. კარგი, თქვენ რა გააკეთეთ ამაზე აუცილებლად ცოტა მოგვიანებით რა გიკეთებიათ და რატომ უნდა მოგცეთ ხმა მომრჩეველმა ვისაუბროთ და მე მინდა ბატონ გიორგის მიმართო. ბატონო გიორგი, თქვენ ჩემს სტუდიაში თუნდაც არაერთხელ ბრძანდებოდით და რატომღაც მახსოვხათ რომ სულ იყავით კანდიდატი. სულ რაღაცის კანდიდატი იყავით რექტორობის პრეზიდენტობის კანდიდატი თუ არ ვცდები ხო თუ რექტორობის კანდიდატი ვიყავი ჯავახიშვილის უნივერსიტეტის რექტორობის კანდიდატი ვიყავი თქვენს სტუდიაში როდესაც მომიწვია დიახ ესე იგი მარადიული ეს კანდიდატობის თემა თქვენთვის არ არის ასე ვთქვათ არა რატო კანდიდატობიდან იწყება ანუ ბრძოლას თუ არ დაიწყებ მაშინ ცხოვრებასაც აზრი არ არის. მაღალი ეშელონებიდან იწყებთ ბრძოლა შეიძლება ჯარისკაცობიდან დავიწყოთ. მე ჯარისკაცობიდან დავიწყე. ჯერ ვიყავი მოხალისედ 92 წელში საინსტრუქტორად 21 ბრიგადაში, შემდეგ 93 წელში უკვე ჯარში გამიწვიეს, ანუ ჯარისკაციდან მაქვს მე დაწყებული რიგითი ჯარისკაციდან. მე არ ყოფილვარ არც პირდაპირ უნივერსიტეტის რექტორობის კანდიდატი, მე არ ყოფილვარ არც ჯავახიშვილის, არც შემდგომ ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორობის კანდიდატი, არც საბურთალოზე მაჟორიტარობის მოკლედ გენერლობის დრო დადგა. იცით რა არის? ისე ჯარისკაც რა უთხარი, ვინც გენერლობაზე არ ოცნებობს და ოცნებაში დიდი ხანია ვართ უკვე. ოცნებაში ვართ და მე უკვე ცოტა რეალობისკენ გადავიხარე, რადგანაც მე უკვე ვცდილობ რეალობაში გავატარო ის ჩემი ბავშვობის ოცნება, თუმცა ბევრი დიდასაკში ძალიან ბედნიერი ადამიანები ხართ თქვენ ორივე თქვენთაგან რამდენად თავისუფლები ხართ რომ ბავშვობის ოცნებას ისრულებთ. რა თქმა უნდა, ქვეყნის
გაბწყინება ბავშვობიდან არის ჩანერგილი ჩვენში და ბავშვობიდან გვასწავლიდან რომ საქართველოს გაბწყინება კარგი სიტყვები ჩვენ ყველა ბავშვობიდან კი რა თქმა უნდა და ამიტომ ბავშვობიდან გვასწავლიან და თუ ბავშვობიდან არ არის ერთი კითხვა მაქვს გიორგი ქალბატონო ოჯახში პირველი ვის უთხარით როდესაც პრეზიდენტობის კანდიდატობა გადაწყვეტენ ყველამ ერთად გაიგო ეს კონსილიუმი ჰქონდათ ოჯახში და ბატონო ტელევიზიით ყველამ ერთად გაიგო იმიტომ რომ მე ვიყავი ბოლო პრეზიდენტობის კანდიდატი რომელიც დამარეგისტრირეს თქვენ თუ არ ვიცი უყურებთ კი ვადევნებდი თვალყურს მე რომ თქვენ რაღაც დამატებითი ხმები მოითხოვეს თუ რაღაც სულ პრობლემები მქონდა თავიდანვე მოყოლებული მე ჩაგრავდნენ აუცილებლად შემდეგ ეს როგორც იქნა CSKO-ს მოუგე დავა და დამარეგისტრირეს და მომილოცეს ისე კიდევ CSKO-ს უკაცრავად მე CSKO-ს კი არ ვადანაშაულებ მე წინა CSKO-ს თავმჯდომარეს ვადანაშაულებ იმიტომ რომ იურიდიულად გაუმართავი კოდექსი ქონდა და ამორჩევლების ხმებს ხელმოწერებს როცა ითვლიდნენ არასწორად და ეს უნდა ჩაესწორებინა ბატონ ხარატიშვილს იურიდიული დეპარტამენტი ყავდა და ალბათ თავმჯდომარე როცა ხარ უნდა მინიშნება მისცე და მიხვდე რომ ეს არასწორი ფორმით უშვებ რა და აი ზუსტად მაგ არასწორი ფორმით მოუგე და თქვენ მართვის მოწმობები თუ გაქვთ? ხო, მე მაქვს. თქვენ ბატონო მაქვს. და ალბათ თქვენ იმ პერიოდში ითხოვდნენ, როდესაც მართვის მოწმობას იღებდით ფსიქოს. არა. ხომ არ ითხოვდნენ? არა, ნინო, ითხოვდნენ. არა, ითხოვდნენ და მე მინდა გითხრათ, რომ ფსიქო ორჯერ მაქვს. ორჯერ კი არა. რამდენი კანდიდატიც ვიყავი, იმდენჯერ მომთხოვეს. ანუ ჯამთელი ვარ, მინდა გითხრათ, სრულიად ჯამთელი ვარ. უბრალოდ თუ იმ მიმართულებით ვიყავთ რომ ჩვენ არანორმალურები ვართ რადგანაც პრეზიდენტობაზე ვიყავით ამ დღევანდელ სიტუაციაში ჩვენში ამაში მე არ დაგეთანხმებ თუ ჩვენ არ ვიბრძოლეთ არც ის საარჩევნო კოდექსი გასწორდება იმიტომ რომ ახალი ხელისუფლება მოვიდა და ერთი წერტილი არ შეუცვლიათ იმ საარჩევნო კოდექსში ჩვენ ბრძოლა მოგვიწევს და სწორედაც ამდენი კანდიდატი რო დარეგისტრირდა ეს მნიშვნელოვანი არის და საზოგადოება ნუ იქნება ისეთ დამოკიდებულებაში რომ რატომ არიან ამდენი კანდიდატები პირიქით უკეთესი არის ამდენი კანდიდატი რო არის კანტონინო არჩევანზე არ არის იდეები წამოვიდა ახალი იდეები მოდის ყველა კანდიდატს საკმაოდ სერიოზულად დამუშავებული აქვს თუნდაც ერთი მიმართულება თავის პროგრამაში აი ხა ჩვენ გადავალთ და ვისაუბრებთ იუმორის გარეშე მე ძალიან კარგი იყო ცოტა ვიმღიარულეთ იუმორი ხო მეც მაინტერესებდა და მე შევერთვები თუ შეიძლება რა თქმა უნდა ჩემ დროს მე რო ვიღებდი მაშინ 99 წელი იყო თუ არაფერს არ ეთხოვდნენ სკოლაში გაგვეტარეს ეგ ავტოტურები და ჩვეულებრივ ვარ სკოლიდან მოყოლებული 16 და არც პრეზიდენტობის კანდიდატობის დროს არ დაჭირებია ჯანმრთელობის ნორმა ხო და მე მაინტერესებს აი ეს დანარჩენ კანდიდატებს თუ აუღიათ მე ვიძახი ძირითად კანდიდატებზე რომელსაც თვლიან თუ აუღიათ მაგას ფსიქოროდესმე არა მე საერთოდ დავსვი ეს კითხვა ხა დღეს თქვენ ხართ და თქვენ დაგისვით აი მათაც გითხავდი რომ კადრ ალბათონინო ჩვენი მოთხოვნა ისიც არის რომ ჩვენ ოფიციალურად გაგვატარო ნარკოლოგიური და ფსიქიატრიული შემოწმება იმიტომ რომ როდესაც პრეზიდენტი გახდება ადამიანი მერე მისი შემოწმება ფაქტურად არ ხდება და გამოდის რომ ქვეყნის სათავეში ყოველთვის ექცევა ისეთი ადამიანი რომ მაგაში ხო ძალაში 9 წელი ვიგმართავდა ჩვენ ყველამ ვიცით მისი შემოწმება რო ყოფილიყო ზუსტად მაგითო ნერვირობთ რომ შემდეგი 9 წელი შეიძლება მე ვარ ფსიქიურად დარღვეული და მე შემომოწმონ და დანარჩენები შემომოწმოთ ესე იგი თქვენ უკვე იმედი გაქვთ რომ თქვენ გახდებით კვირას პრეზიდენტი ის იმედი და მაშინ მე იმის მეშინია ვინმე ფსიქიატრიულად დაავადებული შემთხვევით არ გახდა ბატონო გიორგი, ბატონო მამუკა, მე გთავაზობთ ერთ წინადადებას გუშინ წინ, გუშინ უფრო ზუსტად ჩვენმა პრეზიდენტმა, რომელსაც 3 დღე დარჩა, უკვე დატოვა, დაცალა დიღმის რეზიდენცია და შეგიძლიათ კვირამდე ისარგებლოთ, ხომ არ გადაბარგდებოდით? ვინ შეგვიშვებს, თორე დიდი ზეამონე. ისე, ქალბატონო, მე საკუთარი სახლი ისედაც არ გამაჩნია მამაჩემის. სახლში ვცხოვრობ ორ ოთახიაში კი შაყირობთ რომ მეუღლე არ ყავს და მეუღლე იმიტომ არ ყავს რომ ბინა არ უნდა თუ გადმომიფორმებენ იმ სახლს არა მარტო 2 დღით არამედ მოხდი კანდიდატურას და მოიყოფცო არ არა კანდიდატურას არ მოხდი ბოლომდე ვიბრძოლე ეს გამორიცხული უბრალოდ გადავიდოდი ოჯახსაც შევქმნიდი ბრწყინვალეს და ასე შემდეგ ამიტომ აქ ეს არ არის სასაცილო და საშაყირო თემა იმიტომ რომ ამას ბატონო მამუკა რა არის ბატონო გიორგი საშაყირო თემა აი ბინის გადმოცემა
რა თქმა უნდა, სერიოზული თემა. თავისუფალია 4 დღე ელოდება ახალ პრეზიდენტს და მარტო 4 დღეზე არ არის. მომავალი პრეზიდენტობის კანდიდატს უნდა ცოლის მოყვანა. ხო, ელემენტარულია. არა, ძალიან მხიარული. ვინა, დიდი მადლობა, ძალიან მხიარული კანდიდატები მყავს. ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში მე პასუხისგებლობას ვიღებ, რომ თქვენ დაგაკმაყოფილოთ ბინით. კონკურსის წესით მე მაგაში მაგალითად Skype-ით არის ჩართვა ბატონო გიორგი, ბატონო მამუკა, შემოვიყვანეთ მაყურებელი და თქვენ მეუღლე ის თემაზე რომ რა თქვენ თქვით ბრძანეთ რომ ვაკანსია გაქვთ პირველი ლედის. ამას მაინც დააყენებდით. ამ შეკითხვას სვავს ყველა ჟურნალისტი. მე რატო არ მისმენთ? მაგრამ პირველი ლედის შემთხვევა ის შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტია და თქვენ არ ახართ პრეზიდენტი და პირველი ლედის ვაკანსია როგორ გექნებათ? და ვინ გითხრათ რომ არა? აქ ძიმე შემთხვევასთან გვაქვს ადგილი Skype-ით ჩართვა. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა აი ამ დღევანდელი გადაცემისათვის. ძალიან მართლაც და სახალისო ეთერი გაქვთ, დიდი მადლობა თქვენ. და მე უბრალოდ აი პრეზიდენტობის კანდიდატებს მინდა კითხო ესეთი რაღაცა, რომ აი რომელ სხვა კანდიდატს უჭერენ ისინი მხარს და ვის სიმპათიები ვის მიმართ აქვს? დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს და მე გავცემ პირველ რიგში. მე ვისი სიმპათიას მქონდა და ვის მიმართაც შემეძლო რომ კენჭი ჩემი ხმა მიმეცა, ის ადამიანი არ არსებობს ეხლა და უკაცრავად. ასე რომ საკუთარ თავს მიცემთ ალბათ. ასე რომ საკუთარ თავს და არავის იმის იმედი არ ქონდეს რომ მე ვინმეს დაუჭერ მხარს. არავის არ და თქვენ ხმას თქვენ ვინმეს მისცემთ. ვინმეს მივცემ. გინდა მეორე ტური იყოს, გინდა მესამე ტური იყოს. ეს არის გამარჯვების შემთხვევაში ვინც იქნება პრეზიდენტად არჩეული, რა თქმა უნდა გვერდში დაუდგები, მაგრამ მანამდე ვიბრძოლებ ბოლომდე და ერთადერთი კანდიდატი ვინც მიმაჩნდა, ის კანდიდატი ჩემმა საინიციატივო ჯგუფმა წამოაყენა. თქვენი სახით. ჩემი სახით. ანუ უჭერს საკუთარ თავს და მიჭერს ის საინიციატივო. თქვენს გარდა კიდევ ვინ გიჭერთ ხარს, ოჯახში თუ გიჭერენ? საქმე იცით რაში არის? მარტო ერთი ადამიანი კანდიდატს ვერ დააყენებს საპრეზიდენტო არჩევნებზე და როდესაც ასეთ შეკითხვა ისმევა, ცოტა არასერიოზულიც არის და ხუმრობაში ვატარებთ ხოლმე და არა, მე აბსოლუტურად სერიოზულად გეკითხები, ვინ გიჭერთ ხართ თქვენს გარდა? აი ეს დარწმუნებული რომ ხართ, რომ აი 5 ხმა, 10 ხმა. კიდე ვიმეორებ. საქართველოს ეროვნული აკადემიის მიერ იქნა გადაწყვეტილი რომ გვეყარა კენჭი ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე. და აქ არის არა მარტო ერთი ადამიანის მოსვლა, არამედ გუნდის მოსვლა არის, სადაც არის უზარმაზარი უამრავი პროგრამები, განსახორციელებელი, რაზეც არ ახორციელებდა არც წინა ხელისუფლება და არც ეს ახალი ხელისუფლება. არა, ბატონო გიორგი, მე სხვა რამე გიქნა. ხარდაჭერა იცით რაში არის? ხარდაჭერა არის არა მარტო ჩემში, არამედ ხარდაჭერა არის პროგრამების და ჩემი მე მესმის. მე სხვა რამე გიქნა. აი არის გამოკვლევები NDI-ის კვლევები ხომ? არის ისე გამოკვლევები, ახლა მე არ ვენდობი NDI-ის არც ერთ გამოკვლევას, მაგრამ საერთოდ საუბრობ, რაღაც კვლევები იდება. ხომ ადამიანები, ჯგუფები, არასამთავრობოები აკეთებენ. და ყველა მიცის მიახლოებითი რაღაცა პროცენტი. თქვენ იცით თქვენი პროცენტი. კი, რა თქმა უნდა. რამდენი პროცენტი? ჩემი გამოკვლევებით ლიდერობ მე. ყველას მიერ ჩატარებული გამოკვლევების მიხედვით ლიდერობს ის კანდიდატი, რომელიც თვითონ ატარებს იმ კვლევას და ეს არის ავადმყოფობა საქართველოში. ხო? სასაცილოა, მაგრამ სამწუხარო არის, რომ ეს ასე ხდება. სამწუხაროა, ვინც ატარებს კვლევას, ის ლიდერობს. ახლა რომ მეკითხებით, რომ გამოკვლევა ჩაატარეთ, გამოკითხვას ატარებს შენ ხარდაჭერებში არა. შენ მოწინააღმდეგე მხარეს და ხო არ მიხარ გამოსაკვლევა და ამიტომ ეს ნეიტრალურმა უნდა ჩაატაროს და საქართველოს ნეიტრალური კვლევითი ინსტიტუტი არ არსებობს. ბატონო გიორგი, მე კანდიდატს მე შემიძლია დავამატო. კი, ბატონო მამუკა, ის სწორედ თქვენ გითხეთ მე. რამდენიმე დღის წინ და ზუსტად აი ეს გაგრძელება. ჩვენ შემთხვევით გავიცანით Facebook-ში და მე დიდი ბოდიში. არა, ბატონო, ერთი წუთი. რაღაცა მინდა. არა, ამ თემაზეა ზუსტად. ხა ჩვენ მეგობრები ვართ, ძალიან დიდი ხანია, წლებია მეგობრობთ, მაგრამ ეს არ უშლის ხელს რომ მე ყოლია მეგობრები პრეზიდენტობის კანდიდატები, ეს ძალიან კარგია, ეს ჩემთვის. ბატონო მამუკა, მე თქვენ გითხარით რომ მეგობრები მეთქი სოციალურ ქსელში 300 ადამიანი ძლივ შეკრიბეთ თქო და ეს 26000 ხმა. როგორ მოაკროვეთ? აი, რომ მიგეტანათ ეს. ეს არის სოციალური ქსელი, მაგრამ მე რომ დავაყენე ჩემი კანდიდატურა. მაქვს ცალკე გვერდი. თუ ნახე, დავრეცი. სამწუხაროდ არ მინახავს, მოვასწრებ მე კიდევ გვერდის რო დავრეგისტრირდი, ეგ იყო 24-ში და 28-ში გავხსენი თუ რაღაცა გამიკეთეს, ახლა მე რა ვიცი, მაგდენი. და როგორ შეაკროვეთ ეს 26000 ხმა?
შევაგროვე? დიახ, აი ხოდა მიგეტანათ ეს მაგის შეგროვებას რა უნდა? მე კი არ დავდიოდი, მე კი არ ვაგროვებდი. ვისაც ჩემზე გული შესწიოდა, ის ხალხი დადიოდა და ერთმანეთში აგროვებდა. და იქ ეს იყო როგორ გეცდება ეს პროცესი? მეც ვაპირებ მომავალი 4 წლის მერე და ეს იყო ჩემი შვილის სამეგობრო. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა კახეთში, თელავის რაიონს, რომელმაც ძალიან მაგრად იწვალა ამ ხელმოწერების შეგროვებაში. მე მინდა მარტვილის რაიონს გადავწე დიდი მადლობა, იმიტომ რომ იქ მართლაც იწვალეს. იმის და მიუხედავად რომ არავის არაფერი ერთმანეთს თურმე ერთი ადამიანი ჩემი სახელით იქ სარგებლობდა რომ მამუკა მელიქიშვილს უნდა შეუგროვო სახელს და გვარს არ დავასახელებ და იგივე თელავში მამუკა მელიქიშვილს უგროვებო და ბოლოს ნახეს რომ იქ ზემოთ ამხარეს სხვა სახელი და გვარი წარწერა იყო და ეგრე ჩამოიტანა იმან ძალიან ბევრი იმიტომ რომ იცოდა რომ მე იქ ძალიან დიდი სამეგობრო მყავდა დიდი ბოდიში მაგრამ ეგრეა და თუ ბოლოში ძალიან გაუჭირდება იმაზე ძალიან პრო სილაპარაკებს მაგას ხმამაღლა ვიტყვი რომ ჩემი სახელი და გვარით ისპეკულირა და ამ ხელმოწერების აკეთებინებდნენ არის მაყურებელი შემოვიყვანეთ მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ მოგესალმებით ძვირფასო წამყვანო და მივესალმებით საპრეზიდენტო კანდიდატებს ასე მივესალმებით სპეციალისტთა და მაყურებელს გაიხარეთ მე მინდა თქვენს შეკითხვაზე რომელიც საპრეზიდენტო კანდიდატს გავუსვით მე გავცე პასუხი მე უჭერ მხარს უჭერთ იმას მხარს იმ იდეას მე ორი კრიტერიუმი მაქვს ერთი რომ საპრეზიდენტო კანდიდატს 26 იქნება თუ 50 დახვეწილი იდეა აქვს და ესე იგი ის კაცი ვიღაცამ წამოაყენა მან რომ აი ამ თითეული იდეის ხელშეწყობა უკვე საქართველოს გადარჩენისა და საქართველოს წინსვლის გარანტია ამიტომ უჭერ იმ კაცს მხარს თუმცა ვერ გავიგე რომელი იყო მე რადიოში გისმენ და მეორე საბოლოოდ რომ გადავწყვიტო მხარს დაჭერა იქნება საპრეზიდენტო კანდიდატებმა მიპასუხონ ერთ შეკითხვაზე ნებისმიერი დარგის განვითარება უნდა იყოს ერთ კონცეფციაზე მიბმული და მე მგონი ამ შემთხვევაში რახან ერი სახელმწიფო ეროვნული განვითარების კონცეფციაზე თუ რომელიმე მეთქის ეროვნული განვითარების კონცეფცია რა არის საქართველოს ეროვნული განვითარების კონცეფცია ხაზებაც მე დიდი მადლობა აი სწორედ ეხლა მე პროგრამას მივუახლოვდი და ძალიან საინტერესოა დავიწყოთ მოდით ბატონო მამუკა თქვენ პრეზიდენტობის კანდიდატს რას არჩევნო პროგრამით მობრძანდით და რას პირდებით განსხვავებულს საქართველოს მოსახლეობას იმას რასაც არც ერთი კანდიდატი არასდროს არ დაპირებია დიდი ბოდიშით მაგრამ მე არავის არაფერს არ ვპირდები მე ჩემი პრეზიდენტობის შემთხვევაში მინდა რის რაც შემიძლია ის გავაკეთო შეპირებებით დაიღალა უკვე ხალხი პირდებიან უკვე 24 წელიწადია მაგრამ არაფერი არ კეთდება ადგილზე დავდივართ მე თუ გნებავთ გაგაცნობ ჩემ პროგრამას დიდი სიამოვნებით პირველ რიგში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობის დალაგება პოლიტიკური სტაბილიზაცია ევროკავშირსა და ნატოსთან ურთიერთობის განვითარებით აქ არ არის ის რომ აქ სტაბილიზაცია გვინდა პირველ რიგში რუსეთთან ხა სხვანაირად ოსებთან და აფხაზებთან ოსები და აფხაზები ჩვენი ძმები არიან მაგრამ ისინი ეხა ჩვენ ტერიტორიაზე არ იმყოფებიან, მაგრამ ის სადაც ისინი იმყოფებიან, ის არის ჩვენი ტერიტორია. და მე სულ მაგას ვაფიქსირებ, რომ ის საზღვრები, რომლებიც ჩვენ დაგვიყენეს, ეს არ არის საზღვარი. საზღვარი არის მთლიანად აფხაზეთის და სამაჩაბლოს ჩათვლით. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ბრძოლაში დაღუპულთა ოჯახებისთვის ყოველწლიური და ყოველთვიური კომპენსაციების გაზრდა. ფაქტურად ამ ოჯახებს ყურადღება არ ექცევათ. თქვენ თუ ვინმე ადევნებთ თვალს ჩემ Facebook-ს იქ მუდმივად მაქვს მე ეს თემა ხალხი ადის იქ მხოლოდ და მხოლოდ 8 ივნისს იმიტომ რომ მე ავიდნენ აგვისტოს თვეში და გაიხსენონ უკაცრავად მაგრამ ეგრე არ ხდება იქ მუდმივად უნდა ახვიდე უნდა დააფასო ის მეუღლები ის გმირები და იმათ ოჯახებსაც ყურადღება უნდა მიაქციოს მაგრამ არ ამგონია ეხლა დაღუპული ჯარისკაცების საფლავთან მისვლას პრეზიდენტობა ჭირდებოდეს ან იმას ყველა ჩვენთაგანი ერთნაირად ვფიქრობთ რომ ნამდვილად ჩვენი ტერიტორია აფხაზეთი ჩვენი ტერიტორია სამაჩაბლო და ჩვენ რუსეთთანაც ურთიერთობები უნდა დაგვილაგდეს და ასევე ევროკავშირში უნდა შევიდეთ და ასევე ნატოში გვინდა შესვლა ეს ყველაფერი ჩვენ ყველას ერთად გვინდა მაგრამ თქვენ მე ის თქმა მინდა თქვენ ისი გაკეთება შეგიძლიათ ჩვენი საქართველოსთვის ქვეყნისთვის თორემ თქვენ ახლა საუბრობთ რაღაც პროცენტებზე აი იქ უნდა მივიდე და კომპენსაციები უნდა გადაუხადოთ აი ეს რომელიც არის ძალიან ცუდ დღეში ეს რომელიც არის უმუშევრობა პირველ რიგში რაც აწუხებთ ხალხს არის უმუშევრობა არ არის პენსია რაც აწუხებთ პირველ რიგში პატრიოტული სულისკვეთების გაღვიძება მოზარდ თაობაში აი იქიდან უნდა დავიწყოთ ჩვენ ყველაფერი რომელიც მე პროგრამაში მაქვს
და ამას ობიექტივი უფასოდ ვაკეთებთ ჩვენ პატრიოტული სულის გაღვიძებას. გაღვიძებას რითი ლაპარაკით? სპეციალური საღამოები უნდა გაუკეთოთ ბავშვებს. საღამოებზე საუბარი არ იქნება? საღამოებს ვინმე უკეთებს საღამოებს უკაცრავად? რა ვიცი, მე სხვა რამე პატრიოტებენ. თქვენთვის ეს პროგრამები იქნება. კი ბატონო, აუცილებლად. შაბათობებს ვინმე უკეთებს? არავინ არ უკეთებს. ჩემ ბავშვობაში მე მქონდა სკოლაში შაბათოვანი. კი, კარგი. ხო, კარგი. იგივე უნდა გავაკეთო, ალბათ. ბატონო მამუკა, სატელეფონო ზარია. ჯართი შეგროვების გარეშე. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, ხაბატონო ნინო, დიდი პატივისცემით. გამარჯობათ. მე ახლა თქვენი ნებართვით ერთ წუთამდე წაგართვევთ, ამას ქვია, სპეციალურად დაეწერა, ქვია ქართველობს თხილა და ყველაფერი რაც ეს ერთი თვე ხდება, აქ არის გასაგებად. პოეზია ადგილგასაგებია ქართველისთვის და ძალიან მთხოთ მოგამაწყვეტებთ, რომ მეც მიწის წაკითხვა. ციცინებენ, სისინებენ, ციცილები გველის, მათი გეგმით 27-ში, ნეტავი რა გველის, შხამულ კანის გამომცვლელთა სატანურად ჭრელის, რაღაცნაირად უნდა გვექნეს საქართველოს კულელის. გამოხტება ხან ერთი და ხან მეორე კანიბალი, თითქოს ბოღმით არ აღქონდეთ გატენილი ტანი მრგვალი, თითქოს სული არ აღქონდეთ მოწამლული სატანურად და კაცის კლა არ ეწეროთ შუბზე დევის სათაურად. რასაც თესდნენ ეს 9 წელი, სიდამპლეს და ბოროტებას, მამთა დაუსულებას და ეშმაკეულ ბოროტნებას, ძმობენ ღმერთი რომ მიუძღავს, ყველას თავის კუთილ წილსა 27-ის მერე სრულად მოგვაშლებს ამ შავ წილსა. სიფტილსელის როგორც ჩანს ჩვენი ამწყდომის წილ, იცის კუდის მოქნება გვერდ წარეთ კტომის წინ, სიფტილებს ამათან ეშმაკ ძალით კულებთან, ჯოჯოხეთის მარცხალის ჩეულთა იგულებთან. ქართველებო უფრთხილდით ამ სატანის ჩეულებს, მამთა დაორსულებას, კაცის კლას მიჩვეულებს, იმოქმედეთ ღვთისმცნებით. დიდი მადლობა მაპატიეს მე თქვენ ერთად. ქალაქი ონექსი წაეკითხა, ჯობდა მე მგონი უფრო ლამაზად შემოვიდა. ერთ წუთამდე მეთხოვეთ დრო, მაგრამ მაპატიეთ მე არ მაქვს პოეზიის საღამო დღეს და მაპატიეთ რომ შეგაწყვეტინეთ თქვენი ძალიან საინტერესო თქვენი ლექსი პოემა თუ არ ვიცი ჩანახატი. სამწუხარო არის ის ფაქტი რომ ჩვენ ისედაც დროში შეზღუდულები საზოგადოება ნაკლებად გვისწორს და ჯობია რომ ჩვენი პროგრამებით რა თქმა უნდა თუ შეიძლება პრეზიდენტობის კანდიდატებს მოეფერეთ მათ ან კრიტიკა როგორც ხდება ჩვენიშნა მაგნიეთი და კრიტიკა აუცილებელია კრიტიკის გარეშე არაფერი არ ძალიან ხოთ ლექსებისთვის თუ გამოიყენებთ ჩემს გადაცემებს მაინც და მაინც კრიტიკაც 9 წლის განმავლობაში არ აყოფილა არავისი და მაგიტომაც ავართ ბატონო გიორგი მოდი თქვენს გამოყავით პრიორიტეტები ბატონო მამუკა გამოყო თავისი პრიორიტეტები პროგრამიდან თავარი არ მithქვია თავარი არ მithქვია ჯანდაცვის სისტემის და სადაზღვევო პოლიციის სწორედ მოხმარება ერთმანეთთან აი გუშინ ვიყავი მე კიდევ ინფექციურ საავადმყოფოში რომელიც არ არის ამ საყოველთაო პროგრამაში საყოველთაო დაზღვევა არ აქვს და ეს ხომ არის არ არის სწორი ხო უფროსი არის დამოკიდებული რომელ პროგრამაში მიიღებს მონაწილეობას უნდა მიიღებს უნდა არ მიიღებს ეგრე არ უნდა იყოს თუ გამოაცხადეს რომ საყოველთაო დაზღვევაა უკაცრავად მაგრამ ინფექციური საავადმყოფოა ხო რესპუბლიკური მასშტაბით ნებაებოძე და იქ რომ შემოვა ადამიანი დააზღვიოთ 15000 ლარი რო გიწერია წლიური სულ რაღაცა 100 ლარის გულისთვის მოაწვალებ იმ ადამიანს ხო აგერ თქვენ არ ვიცი გახსოვთ თუ არა მე მყავდა ერთი მეგობარი ამირან ღუღუნაძე თუ გახსოვთ დიახ ამირანი დაიღუპა რითი იცით ხო ანევრიზმით რომ 23000 ლარი ვერ შეაგროვა და გადაიხადა 8000 და ტრეპანაციით მოკვდა ბიჭი თავისით მივიდა გადაიხადა 8000 და ტრეპანაციით მე თქვენთვისაც ყველაზე მთავარი ჯანდაცვის პროგრამაა და დაზღვევის პოლისები ბანკებთან ურთიერთობის გამოსწორება აუცილებლად დიახ ბატონო გიორგი ამყლიფეს უკვე თქვენ საარჩევნოთ პრიორიტეტები კონდათ განსაკუთრებული აი რაღაც დადიოდით მე არ ვიცი რა იყო ჩამთველი გამომთველი ხალბატონინო ეს ჩამთველი გამორთველი არის ელექტროენერგიის დამზოგველი მოწყობილობა რომელიც პროექტის ერთ-ერთი ნაწილი არის არა მარტო ჩამთვალ გამორთველზეა საუბარი არამედ საწვავის დანაზოგზეც არის და ანუ ეს არის უკვე ეს ხომ თქვენ არ გამოგიგონებიათ ეს არ გამოყენებაზე აქ არის საუბარი და პრიორიტეტები რაც არის ეს არის განათლებული საზოგადოების ჩამოყალიბება საქართველოში განათლების პრობლემა არის და პროფესიონალიზმის პრობლემა არის და საშუალო ფენა არ არსებობს ქვეყანაში ანუ ამას ჩემი პროგრამა ზუსტად ამას ითვალისწინებს და ხოლო ის მოწყობილობები კი თვალსაჩინო იყო თუ რა მარტივად შეიძლება ამა თუ იმ პრობლემას მიუდგე და გადაწყვიტო თუ გეცოდინება პრობლემის არსი და შინაარსი
ჩვენ პრობლემებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ გადაწყვეტის ხერხებს არც ერთი არ ფიქრობ და არც ერთი არ ვახორციელებ. სწორედაც აი ეს გადაწყვეტილება ხერხები ის არის, რომ პროფესიონალები აღზარდოთ. პროფესიონალები აღზარდოთ, უმაღლესი სასწავლებლები დღეს ფაქტიურად დიპლომიან ფაქტურად ჩვენი უმაღლესი სასწავლებლების დიპლომები არაფერს არ წარმოადგენს და ცოდნას ვერ აძლევს. რა კონკურენტუნარიანი განათლებული სპეციალისტები არ ყავს. საქართველოში არის წარმოება აბსოლუტურად არაფერი. ჩვენ როდესაც ბაზარზე ვსაუბრობთ, როგორ უნდა ვისაუბროთ რუსეთის ბაზარზე, რა უნდა გაიტანო რუსეთის ბაზარზე? გასატანი პროდუქცია აღარ აქვს. ანუ თუ არ შევქმნით და კონკურენტუნარიანი პროდუქცია ჩვენ ვერსად ვერ გავიტანთ. გინდა რუსეთის ბაზარი და მაგაში გესახმებით. ახლა რაც შეეხება ჯანდაცვის სისტემასთან დაკავშირებით, მაყურებელი, მოდით კითხვა იქნება. მაგრამ თუ არ ჯობია ჩვენი პროგრამა გავასწროთ. ბატონო გიორგი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ის ადამიანებია, ვინც თქვენი ამომრჩევლებია და ისაუბრეთ ამ პროგრამაზე, თუ ხმა არავინ მოგცათ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო? დიახ, გისმენთ. ისა გამარჯობა, კარლატონინო. გამარჯობათ. იცით რა შეასაკ, მე ხლა ავლაბრიდან გირეკავ. ენტუში პრებული. ეხლა ეზოში მოიტანეს სააბონენტო ისინი, ამომრჩევლის ისინი. დიახ, დიახ. ბიულეტინები, დიახ. დიახ. ხო, ჩვენ ვიყიდეთ ეს გინა უკვე წელიწად ნახევარია. და ცხოვრობდნენ პატრონები იყვნენ ხოსროშვიდები. და წინაარჩევნებზე, წინასესრომილები, ჩვენ საპასპორტოში უთხარით, რომ ისა ხოსროშვილები აღარ ცხოვრობენ ხოსროაში. და ის რა არა, მაგათო ჩვენო ამოვწერთო, თქვენ შეწუხდებით მაგაზეო. შარშანაც იყო ბიულეტინები მოსული. ეხლა ქალბატონი იყო ეს კვირის წინ მოსული და მეუთხე ქალბატონო ესენი აღარ ცხოვრობენ, ყველა ბიულეტინები არ მოიტანოთ მეთქი. დღეს მაინც მოიტანეს ეს ბიულეტინები. მე დიდი მადლობა, მე ესმის რა პრობლემაა, ეს თქვენ უნდა მიბრძანდეთ. შეიძლება და ჩვენ ხალბაში, თქვა ქალბატონმა და თქვენ ქალბატონინო, მე უკეთესი რესტში უნდა მიბრძანდეთ აუცილებლად. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაასახელა ამასინ იყო საუბარი კანდიდატების შეკრება იყო და ზუსტად იქ გაჟღერდა ეს საკითხი. დაასახელა ამომრჩეველთა რაოდენობა 3.800.000 თუ რაღაც. ანუ 3.600.000 თუ 600 დაახლოებით. ანუ ეს თავისთავად გაყალბების წინაპირობა არის, როდესაც დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა ბატონ გიორგი შევაწყვეტინე და მე მგონი ძალიან დავჩაგრებე გიორგი და თქვენს ბატონმა პროგრამასთან ერთად ვიმყოფებოდით ინფექციურ საავადმყოფოში და უფრო დაწვრილებით პროფესიით ექიმი ვარ და ეს პრობლემა რაც არის მედიცინაში და საერთოდ ჯანდაცვის სისტემაში უფრო მეტად ვართ ჩახედული და ამიტომ მე ვიტყვი იმას რომ ეს დაზღვევა რაც საყოველთაო დაზღვევა დაარქვეს. ინფექციურ საავადმყოფოზე არ ვრცელდება იმის გამო, რომ ინფექციურ საავადმყოფოში თურმე არსებობს მეორე პროგრამა, რომელიც თანადაფინანსებას ითვალისწინებს და იმის მაგივრად, რომ სრულად დაფინანსდეს ინფექციური დაავადებები, იქ ნაწილობრივ ფინანსდება. არ ვიცი ეს როგორ განსაზღვრეს, რა მეთოდით იმოქმედეს და ვინ დააწესა ეს, მაგრამ ეს არის საკმაოდ სერიოზული პრობლემა. დღეს ინფექციური დაავადებების გავრცელების საშიშროება ყოველწლიურად გრიპი ინფექციური დაავადება არის. ეს მოთხოვნის სახელმწიფო C ჰეპატიტის უფასო მკურნალობის მეთოდი არა, საუბარზე არ არის. C ჰეპატიტი შიდზე უფრო მეტად არის გავრცელებული და გაცილებით რთული დაავადება არის, ვიდრე შიდსი. საზოგადოებას თუ ძალიან აინტერესებს. ბატონო გიორგი, აი მაყურებლები სოციალურ ქსელშიც წერენ და მათ აინტერესებთ ძალიან, ახლა ჩვენ ვისაუბრეთ შიდა პოლიტიკაზე, თქვენ რა პრიორიტეტები გაქვთ ჯანდაცვა, აბსოლუტურად გეთანხმებით ის რაც თქვენ ისაუბრეთ, ეს თემა მოსაგვარებელია, მაგრამ საგარეო თემებზე აქვს საუბარი, რას ფიქრობთ ნატოში შესვლაზე, რომელიმე თქვენ ორივე თქვენ ბატონო, თუ გნებავთ ბატონო დაიწყოს გიორგიმ კი ბატონო. რას ფიქრობ ნატოში შესვლაზე? ჩვენ ვსაუბრობთ რომ ნატოში უნდა შევიდეთ, მაგრამ ნატოში როგორ უნდა შევიდეთ? ამაზე არ საუბრობთ ნატოს, თუ თქვენ ემხრობით რუსეთს. არ არის მასე საკითხი. მე ვემხრობ, მასე არ შეიძლება საკითხის დასმა, ნატოში უნდა შეხვიდე თუ რუსეთში უნდა, არც ერთში არ უნდა შეხვიდე. შენი თვითყოფადობა უნდა კონდეს. და როგორ უნდა კონდეს ეს შენი თვითყოფადობა? ძალიან მარტივად, საკუთარი თავის დაფასება ვისწავლო და საკუთარი ჯარი შექმნა და საკუთარი ქვეყანა ავაშენო და ეს პროფესიონალიზმით რომელი ქვეყანა რომელი ერი გჯობია ჩვენ ინტელექტით და ჭკუა გონებით
არც ერთი. არავისზე ნაკლები არ ვართ, მაგრამ როგორ მოხდნენ ისინი რომ უკეთად ცხოვრობენ? იმიტომ რომ იმათ ყავთ პროფესიონალები, იზიდავენ პროფესიონალებს, ჩვენთან არ არიან პროფესიონალები და ტაშს უკრავთ არაპროფესიონალებს. თუნდაც აიღეთ მინისტრთა კაბინეტი რითი არის დაკომპლექტებული. ზუსტად ამას ვედავებოდით. ნაციონალურ მოძრაობას ნამდვილად ვერ მოვიწონებ მინისტრთა კაბინეტს. ვერც მინისტრთა კაბინეტს და ვერც პარლამენტს ვერ მოვიწონებ, იმიტომ რომ პარლამენტმა ვერ კონკრეტულად გითხავთ, თქვენ გახდით პრეზიდენტი. დიახ. ვის დანიშნავთ შინაგან საქმეთა მინისტრად? ვის დავნიშნავ შინაგან საქმეთა მინისტრად და პროფესიონალს? ვის? პროფესიონალს. არა, ახლა ზოგადად ნუ ვისაუბრეთ, პროფესიონალი არ გესახება ჯერ არავინ. რას ქვია არ მესახება? მესახება და რამოდენიმე ადამიანის მესახება, მაგრამ წინასწარ მე არ მინდა ამის დასახელება. იმიტომ რომ შემდგომში როგორ განვითარდება პროცესები, ეს კაციშვილმა არ იცის და მით უმეტეს დღეს მიმდინარე პროცესები ისე მიდის, რომ არაფრით არ ჩამოუვარდებიან ნაციონალურ მოძრაობას, ახალი ხელისუფლება. ესა უბედურება. მე ამ პარალელებს ვავლებ. ანუ რასაც ვედავებოდით ნაციონალურ მოძრაობას, იგივეს აკეთებს ახალი ხელისუფლება. და თქვენ რას გააკეთებთ? რას გავაკეთებ და თუნდაც ერთი შერჩევითი სამართალი არ იქნება ქვეყანაში და ამას აღმოვხრი. როდესაც პრემიერი იმას აცხადებს, ძალიან მარტივად, სამართალი უნდა იყოს ყველასთვის ერთი. არ შეიძლება ერთი იყოს სხვანაირად, ანუ ერთი კანონი ერთზე მოქმედებს, მეორე კანონი მეორეზე მოქმედებს. ეს უსამართლობას ქმნის. ასაკის მიხედვითაც იგი ბატონო. ხო, ასაკის მიხედვით. ბატონო გიორგი, ეხლა თქვენ ისე ლამაზად ჩამოაყალიბეთ, რომ ყველაფერი თურმე ისე მარტივად შეიძლება მოხდეს საქართველოში. კი, სურვილი უნდა გქონდეს. სურვილი. ამის სურვილი არაა. ძალიან დანობრო მე წელს არ ვიყარე კენჭი პრეზიდენტი. უნდა გეყარა, ძალიან ცუდი არის. მე პიროვნულად. უნდა იყარო. ასე მარტივი თუ იყო არ მოგონდა. მარტივი არის უცოდნი ადამიანი. მე შენთვის მოხსნიდი ხმას. მოხსნედით ხო? კი, მაგრამ კიდევ გაი შენ არ იყარე. ესე იგი დანარჩენები კონკურენტებად არიან რა. ბატონო მამუკა, თქვენ რას ფიქრობთ საგარეო პოლიტიკაზე? მე ვფიქრობ საგარეო პოლიტიკაზე, რომ იმინა ნატოზე, ხო? არა, მე საერთოდ გითხეთ, უბრალოდ ნატოზე თქვენი აზრი მაინტერესებს, ასევე მაინტერესებს რუსეთთან დამოკიდებულება. თქვენ თავად თქვენ თავს როგორ მოიაზრებთ? მე მოვიაზრებ პირველ რიგში. უნდა ჩატარდეს არჩევნები თავიდან საპარლამენტო. დავითხოვდი მთელ პარლამენტს და ხელახალი არჩევნები უნდა მომხდარიყო. მაგრამ რომ პარლამენტში ეხლა იმიტომ კი არა რომ მე არ მომწონს, ეგ არავის არ მოსწონს, იმიტომ რომ როგორ შეიძლება იმ პერიოდში, 1 წლის უკან, როცა მოხდა არჩევნები, ოცნებას უჭერდა ფაქტურად ყველა მხარს და ნაციონალებს არ უჭერდნენ. და თითქმის რაღაცა 5 თუ 7 ხმით მოუგო. მე როგორც მახსოვს, შეიძლება მეშლება, ხო? მაგრამ ეგრე რაღაც 41 ხმა იმათ ქონდა თუ 41% და 59%, რაღაც ეგრე იყო პროცენტულობა. კი. ძლივს მოუგო ოცნებამ. ეს მე არ მემაჩნია მართალია. ძლივს მოუგო, იმიტომ რომ გამყალბებლები იყვნენ ნაციონალების ხელში იყო ის საარჩევნო. დღეს ვინ არია? დიდი ბოდიში ერთოს ბატონო გიორგი, დიდი ბოდიში. ეს მე მოვიყვანე შარშანდელი მაგალითი. მე აქტიურად ვიყავი ჩაბმული მაგ პროცესში. სამტრედიაში ძალიან კარგად მოძრაობდი, იმიტომ რომ მთელი თვენახევარი იქ ვიყავი მე. იმიტომ რომ ყველაზე ძალიან იქ უჭირდა მაშინ კალაძის ამორჩევაზე და მე ვერავინ ვერ მეტყვის იმას რომ 1 ლარი მაინც ამიღია 10 კაცი ჩემი საკუთარი დაფინანსებით მყავდა მე სამტრედიაში ვიყავი ზუგდიდში ვიყავდი სადაც იყო გასვლა ჩემი ხარჯით მიყონდა ვინ რა ფულს იღებდა მე არ მაინტერესებს მე კაპიკი არავისგან არ ამიღია შემდეგ გადმოვედი წელს საპრეზიდენტო არჩევნები გაყალბება არ ხდება მაგრამ ერთი მითხარით თანასწორ უფლებიანი რატომ არ უნდა იყოს ყველა კანდიდატი 23 კანდიდატი ვართ, ხო? 23 კანდიდატს ვერ გაუძლო სახელმწიფომ და ყველა თანასწორ უფლებიანობაში, რატომ ვერ დააყენა? იმიტომ რომ ის კვალიფიციურია და ეს არაკვალიფიციურია, ეგ ვინ დააყენა? ვინ მოიფიქრა მაგიდა? რატომ ვარ ვიღაცაზე არაკვალიფიციური? რატომ არის იგივე, თქვა ბურჯანაძე ნინო, იმიტომ რომ დიდი ხანი იყო პოლიტიკაში, იგივე მარგველაშვილი, იგივე ბაქრაძე, იგივე შემდეგ მივყვეთ ჯავახაძე და ასე შემდეგ, ხო? ისინი არიან კვალიფიციური. ჯავახიძე უკაცრავად სატელეფონო ზარია კლავ და შემდეგ მოგეცემათ კიდევ ჩვენ გვაქვს ცოტათ რომ დარჩენილი აქ კითხვებს სვამენ მოქალაქეები ასე რა თქმა უნდა აინტერესებს შეკითხვები ახლა გავცეთ პასუხი მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ ალო მოგესალმებით ქალბატონო ნინო მივესალმებით თქვენ სტუმრებს აბსოლუტურად მართლები არიან რასაც ამბობენ ყველაფერში სიმართლეს ლაპარაკობენ თავარია ნება და სურვილი და ყველაფერი მოგვარდება მაგრამ ამ ხელისუფლებას ამის ნება არ აქვს და ძალიან მაგონებს
ეს არჩევნები, ნუ არ ვიცი, საერთოდ ასეთი არადემოკრატიული არჩევნები არასოდეს არ ყოფილა. რატომ ხარჯავთ ამდენ მილიარდებს უკვე აირჩიეს და ტაშს უკრავენ და გავიმარჯვეთო და ასეთ რამეს კომუნისტებიც კი არ აკეთებდნენ, როცა იცოდა ყველამ რომ ბრეჟნევს აირჩევდნენ. ისინი 12 საათამდე არ აცხადებდნენ, რომ გავიმარჯვეთო. ამას ნაცებიც არ აკეთებდნენ, სანამ არჩევნები არ დამთავრდებოდა. ეს იცით, ეს არის ხალხის მასხარა დაგდება, უკვე არჩეული ყავთ, იძახიან მოვიგეთო 70%-ო და რაღაც ხარჯავენ ამდენ მილიონებს ამ გაუბედურებულ და მშიერ ბავშვებს მისცენ. ყოველდღიურ ბავშვების შიმშილით იხოცება და ხალხის შიმშილით იხოცება ეს ფული. აირჩიეს და ყავდეთ ბატონო და ღმერთთან მშვიდობაში. დიდი მადლობა ქალბატონო, მაგრამ მე აუცილებლად უნდა გამოვხატო ჩემი პოზიცია. მე ვერ დაგეთანხმებით, რომ ქართული ოცნების კანდიდატი დღეს მილიონობით ფულს ხარჯავს, რეკლამაში არ ხარჯავს, ნამდვილად არ არის შედარება. შეიძლება ერთი ვთქვა. არა, რა თქმა უნდა. ერთი ბანერი, ერთი ბინა. ბინა კი არა, ვილა არის. 60,000 ლარიდან ზევით იწყება ერთი ბანერის ღირებულებადაც. სწორედ ამას საუბრობ, რომ გიორგი მარგველაშვილის ბანერები მე სხვათა შორის ვაკეში იმ დღეს ვიკითხე კიდეც გვალბახთან გავიარებ და ნახე ქალბატონ ნინო ბურჯანაძის და დავით ბაქრაძის დიდი ბილბორდი და გამიკვირდა კიდეც რომ მარგველაშვილი ას ლაპარაკობთ ქალბატონ ნინო წაგიყვათ ჩვენ დაგათვლევინ. არა რა თქმა უნდა სადღაც იქნება მაგრამ ეხლა სადღაც არა ქალბატონ ნინო თბილისში და რო შემოდიხარ ასევე ვიტყვი სხვა მე რა ინფორმაცია ყველა ბატონო გიორგი მე სამი კანდიდატის ვაკლებავ თქვა ბატონმა მინისტრმა ჯანდაცვის მინისტრმა თანხა რომელიც სარეკლამოდ იყო გამოყოფილი და უნდა გაეკეთებინა რეკლამა 100,000-ზე იყო იქ საუბარი მან ადგადა ეს თანხა გადარიცხა ლეიკემიით დავადებული ბავშვების ფონდში და ეს ვიცით ყველა ჟურნალისტმა რადგან სერგეი კოლიაშვილი ქალბატონინო ლეიკემიით დავადებული ბავშვებისთვის არ იყო თანხა გამოყოფილი ბიუჯეტიდან სხვა რამეს ადგა დამატებით გააკეთა გიორგი ეხლა ადამიანს არა მე სხვა რამეს რა თავიდან რატო იქნა განსაზღვრული უკაცრავად ეხლა მაშინ იმაზეც ვიდაოთ რომ მე გეტყვით რომ კახიკალაძე არ იღებს ხელფას და ამ ხელფას რომელიც მას ოფიციალურად ეკუთვნის ministris ხელფასი რიცხავს ასევე აი ამ ბავშვების სამაკუდო ჰესაშენებს არა სხვა თემაა ეს არა სხვა თემა იგივეა არა სხვა რატოა იგივე სხვა თემა მაგალითად ზოგიერთი ministri თავის სახლის ჭიშკრამდე გატავს ასვატი და იმის იქეთ უკვე აღარ იხედება სხვა ცოტა ძალიან სხვანაირად უყურებ ამ თემებს რა მე არ მინდა არც ეს დაეკარგოს არც ეს ადამიანს არ უკარგავ მე იმ დადებიც რაც აქვს მე ხლა არ მაქვს ხუდოხეს სისტემა თორე ჩემი აზრი მაქვს მომწონს თუ არ მომწონს მაგრამ მე ვამბობ ფაქტს რომ ministri ხელფას რომელიც არის სადღაც 4,000 ლარამდე ამ ministri არის ბიზნესმენი კიდე ერთხელ ვიძახი ბიზნესმენი მოვიდა და არ გამხდარა ბიზნესმენი არ გამხდარა ministri არ გამხდარა ეგ სამინისტროში ბიზნესმენი არა თქვენ ვერ გაიგო არა თქვენ არ გესმის ან მე ვერ ვსაუბრობ არა ბატონო გიორგი თქვენ ministri არა პროფესიონალია მე არ თქვენ არ მომიცია არა ენერგეტიკოსი ბატონო გიორგი მე არ მომიცია თქვენთვის იმისი უფლება და არც ის შეკითხვა რომ შემიფასოთ ministrები მე ვთქვი რომ რეკლამის თანხას ჯანდაცვის ministrმა პირდაპირ რომელიც ტელევიზიებში უნდა გაენაცავსებინა რეკლამა მოხსნა ეს ფონდი და გადარიცხა ამ ანუ ბიუჯეტი იყო არასწორად ასეთი ჯანდაცვის ministri ბიუჯეტი იყო არასწორად გათვლილი უკაც კიდე ერთხელ ვიძახი ეს კიდე სხვა თემა პირველად მე ამ მინისტრს საუბრობ ასევე ვსაუბრობ იმ მინისტრს რომელიც ხელფასს არ იღებს და ესეც მის დადებით თვისებაზე და იმაზე რატო არ საუბრობ ministri ასვათს რომ გაიყვას თავის ჭიშკრამდე ძალიან კარგი გააკეთა კარგი მაშინ მე აი ესეთი კითხვა დამისვეს მოდით ახლა ცოტა ეს სიტუაცია კარგი გააკეთა მე ვიტყვი კარგი გააკეთა სერგეი რომ გადარიცხა კი ბატონო მაგრამ უფრო კარგი იქნებოდა მარგველაშვილი რომ ისულიყო და თავისი 400 გრამის სისხლი რო ჩაებარებინა უფრო კარგი იქნებოდა რა თქმა უნდა ეს უკვე სხვა თემა მაგრამ მე გეუბნებით იმას რაც გაკეთდა ასევე მე მარგველაშვილზე მაშინაც ვთქვი და ეხლაც ვიმეორებ როდესაც იყო განათლების ministri მან სოფლის სკოლებში სადაც იყო ძალიან ცოტა ბავშვები და ერთი სოფლიდან მეორე სოფელში 30 კილომეტრი არა მაგრამ 10 კილომეტრი 15 უწევდათ ბავშვებს ფეხით წასვლა სხვა სკოლაში მან ავტობუსები დანიშნა 4 5 7 ბავშვისთვის ავტობუსები ნაციონალებმაც დანიშნეს არ დაუნიშნავთ ბატონო გიორგი აი ეგ არის მთელი უბედურება რომ ჩვენ თავად ამაზე პიარი არ გაუკეთებია თან განათლების ministri აი ეს არის მნიშვნელოვანი უფასო სიგნალზე პიარი მიდის რომელიც დღემდე არ გადაუშლია იმ ბანკთან რა შეშეკრებებს ადებიან ისიც არა შეგდაო ჩვენ დავინახოთ სხვა რამეში კარგი და რაც არის პრობლემა გვაქვს სულ სხვა რაღაცაში ჩვენ არ გვაქვს პროფესიონალები არა ბატონ გიორგი ოცნებას კი არ ვედავები ნაციონალებს კი არ ვედავები მე მთლიან სტრუქტურას ვედავები
სტრუქტურა არის გამოსაცვლელი. ეს არის დარჩენილი, არცვლიანი. სოზარსულაზე რას მოდი, კიდევ ერთხელ მოუხსნათ სოზარიო, სწორია? ბატონო მამუკა, ბატონო გიორგი, თქვენ ხართ კანდიდატები და არ უნდა დაკავდეთ რომელიმე ადამიანის ლანძღვით და შეურაცხყოფით. არ ვლანძღავთ არავის. ჩვენ სისტემას ერთი სული მაქვს მოვეფერო, მაგრამ დამანახონ, რაში მოვეფერო? თქვენ მაყურებელი გეკითხებათ სრულიად სერიოზულად. პროსტიტუციის ლეგალიზაციაზე რას ფიქრობენო? პროსტიტუციის ლეგალიზაციაზე უკაცრავად, მაგრამ მაგაზე არ მიფიქრია და პროსტიტუცია სრულად არ მომწონს მე. რაღა დაგიმალო და პროსტიტუცია ეს ისეთი თემაა, რომ პროსტიტუცია უძველესი თემა არის პროსტიტუცია და ტატუ და მაგას მე ვერ აღმოვხო უკაცრავად რა, იმიტომ რომ ლეგალიზაციაზე გეკითხება უნდა. ლეგალიზაცია რა, უკაცრავად აპარატი დაუყენოთ და ჩეკი ამოვარტყან ხოლმე. მე ვერ გიტყვით მაგას. კონტროლს უნდა დაეკონდება რომ საუცილებელი. არა, საქმე რაში არის? გეგმა. არა, გეგმა მაქვს და სწორედაც მაგ მისახედია უბედურება ის არის რომ დღეს უკონტროლოდ მიმდინარეობს ეს პროცესი, უამრავი დაავადებები გაჩნდა ქვეყანაში, მისი გამკონტროლებელი არავინ არ არის და დღეს ახალგაზრდობა, მომავალი თაობა იღუპება. იმიტომ რომ ბევრი დაავადებები, რომლებიც გადაეცემა სქესობრივი გზით, იწვევს უშვილობას და ეს არის თქვენ ლეგალიზაციის მომხრე არ ახართ. ლეგალიზაციის მომხრე კი არა, კონტროლის მომხრე ვარ, კონტროლი უნდა მოხდეს. კონტროლი უნდა მოხდეს შესაბამისი სამსახურებით. და საქართველოში კონტროლის გამწევი სამსახურები აღარ არსებობს. მოშალეს წინა ხელისუფლებაში, დღევანდელი ხელისუფლება არ ახორციელებს, არ არსებობს სანიტარული სამსახური, სანიტარული კონტროლი, საერთოდ ყველაფერი მოშლილია და ტარს უკრავენ რომ ყველაფერი გავაკეთეთ ამ ერთ წელიწადში, არაფერი არ გაკეთებულა და გული იმაზე მოგდის რომ არსებობს პროფესიონალი ადამიანები მიიყვანონ იმ თავის სამინისტროებში და დაასაქმონ და არა ის რომ ვიღაცის ბიძაშვილი მამიდაშვილები მიიყვანონ და უი გაჭირვებული იყო მიტინგზე ის დროშა ეკავაო. პროფესიონალი უნდა მიიყვანოს იქ და პროფესიონალი დაასაქმოს. ამაზე აქ საუბარი და არა იმაზე რომ მე ვიღაცას ვაკრიტიკებ. გასაკრიტიკებელია სწორედ ამ საკითხში. არის უამრავი მეთოდები, არსებობს უამრავი მეცნიერი, რომელიც მუშაობდა ამ საკითხებზე და მიგდებული არის გვერდზე. არავის არ აინტერესებს. მოვიდნენ ხელისუფლებაში და გასაგებია ჩვენ 4 წუთი პროსტიტუციის თემაზე დავამატოთ. არა, მოდით ამოვწურეთ პროსტიტუციის თემა, ჩვენ 3 წუთი გრჩება და მე მინდა კითხოთ კვირას. არა, ჩვენ ვამთავრებთ გადაცემას, ერთმა საათმა ესე უცებ გაიგბინა, ისეთი ხალისიანი გამოვიდა თქვენი პროგრამა და ჩემი ეთერიც. მე მინდა კითხოთ ორივე თქვენთაგან. რჩება 4 დღე, არც კი უკვე 3 დღე რჩება არჩევნებამდე. თქვენ რატომ უნდა მოგცენ კვირას მოვიდა ამორჩეველი ხმა და ვის უნდა მიცნენ? ხმა თქვენი გეცემა საშუალება. ამორჩეველმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს ვის მისცემს ხმას, მაგრამ ისინი თუ მე მომცემენ, იციან ხმას. იციან. მე არასდროს არავისთვის ტყბილად არაფერი არ შევპირები ვარ. თუ შევპირები ვარ, გამიკეთებია. მე ეს ჩემი წინაპირობა არ არის. მე აქ რასაც ვიზახი, ამის გაკეთება შემიძლია. მე და იმ ადამიანებს, რომლებსაც მე მოვიღო. რომელი ნომერი ხართ, რომ შემოხართ? ნომერი 21. ოღონდ ხელი არ გაგექცეთ სხვაგან. 21. ბატონო გიორგი, თქვენს გაქვთ 1 წუთი იმისთვის, რომ თქვენს რატო უნდა მოგცეთ კვირას? ხარდამჭერებს და ამომრჩევლებს და არა მარტო მაგ მოუწოდებ ჯერ სრულიად საქართველოს რომ არჩევნებზე მოვიდნენ, იმიტომ რომ აუცილებელია მათი მისვლა არჩევნებზე, თუნდაც ყველა კანდიდატი გადახაზონ და არც ერთ კანდიდატს არ დაუჭირონ მხარი. მაგრამ მე რატო უნდა მომცენ? მე მოვდივარ პროფესიონალების ხარდაჭერით და ჩემი მესიჯი არის განხლებული საზოგადოება ძლიერი საშუალო ფენა. და მე ვიზრუნებ ყოველთვის იმისათვის რომ შერჩევითი სამართალი არ იყოს საქართველოში, აღმოიფხვრას შერჩევითი სამართალი და ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს იზეიმოს პროფესიონალი. და რომელი ნომერი ხართ თქვენ ბატონო გიორგი? მე მოუწოდებ საზოგადოებას დიდი ორიანი დაუწეროს ქართულ ოცნებას და დიდი ორიანი დაუწეროს ნაციონალურ მოძრაობას. ორივე გუნდმა ქვეყანა დააზარალა. დიდი მადლობა. ჩვენ სამწუხაროდ საეთერო დრო გვეწურება და მე კი ბატონო თქვით ერთ ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ და რამოდენიმე კანდიდატმა
შევთანხმდით, რომ საპრეზიდენტო ლიგა შეიძლება ჩამოყალიბდეს. კარგია, კარგი იდეა. ერთიანი ძალით ვიბრძოლეთ. კარგია. იქნება ძალიან ახალი ბევრი კანდიდატი პრეზიდენტი და ხართ და ძველი გექნებათ ამის დრო. მე კიდე ჩემაყურებლებს ვეთქვი, რომ მის მეც შემჩევი. მაქვს სურვილიო თქვა ორი სიტყვა, კვირას ჩვენს არჩევნო დღეს, არჩევნების დღეს შევხვდებით. მეც მაქვს პრეტენზია, რომ თქვენ აუცილებლად მიხვიდეთ არჩევნებზე დააფიქსიროთ თქვენი ხმა. მე აუცილებლად მივამ. მე ნამდვილად თუ ჩემი ხმა თქვენ მოგეხმარებოდათ, მოგცემდით იმ ერთ ხმას, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ აუცილებლად ჩემი ხმა არ მოგეხმარება. გიშველით არაფერს და მე შემოვხაზავ ნომერ 41-ს. კარგად იყავით, დიდი მადლობა, მე ეს ყოფილა გადაცემა. გახლავართ.